Kuşurovic'e Burt'tan. Ara ის გამოიცალა. Ო, პირდაპირ კარში და რა ბურთი გაგვიტანეს. Არა, ნუ გული მიგზნობდა და რა გავაკეთე. Რას მოყვა ეს ყველაფერი? ბურთის დაკარგვას მოწინააღმდეგის ნახევარზე არაზუსტ გადაცემას მერე ჯარიმა დიდხანს ეგზარებოდნენ ამ ჯარიმის შესაძლებლად. ცოცხალი კედიდან აისხი და რამდენადაც დავინახე. Ო, მე მგონი შეხება მაინც იყო კი. Magram ძალიან ეფექტური გოლი გამოვიდა უნდა ვარიაროთ. ხან საიდან ალბათ 27-28 შეიძლება 30 მეტრიც იყო. მარცხენა ფეხით. აუ რა წავიდა ბურთი. ოდკი მე გოლი შეხება მაინც არის, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს. გოლი გავიდა 1-0 დაწინაურდა მორნარი. ვინ არის? მერვე ნომერ მაგ ჯურიშიჩმა გავიტანა. Kotici pasi țin. Aba. Uradgebit ak. Dagwasres 1-1-ze da meore goli gavachos karshi. 2-3, 2 წუთის ინტერვალში 2 გოლი გაგვიტანეს. Mar katastrofa, ანუ რა ხდება მოვედნის ცენტრში. Ო, უმძიმესი სტარტია, რაღა სტარტი უკვე პირველი ტაიმი შუა წელი არის და ამას ალბათ მაინც არ ველოდით. აი ესე თან რაღაც აქტიურად დავიწყეთ პირველი 10-12 წუთი მომენტები შევქმნით, მეტოქეს ვავიწროვებდი და აი ეს საიდან გავიდა. ეს პასი ცენტრალურ დაცვის ხაზზე ჩავარდა პირწმინდად და ამ ფეხბურთელმას ისარგებლა უროშოვიჩი, უშუროვიჩი უფრო სწორად გოლის ავტორი. აი ეს იყო ძალიან მაგარი პასი ეს და უშუროვიჩი გოლი პლუს საგოლე გადაცემა. ხო, გამოსვლას რაც შეეხება დინამიკაში რამდენადაც დავინახეთ. ყველაფერი უკვე თან ვისთან, საათ რა ეტაპზე, რა დროს, ნუ არ ვიცი. მაგრამ აქ ცოტა შეუთანხმებელი თამაშია, მაგრამ ჩაწოდება შედგა საჯარიმოში. იბრძოლეს დინამოელებმა და იბრძოლა უგრეხელიძემ. პასის გაკეთების დროს ფეხი დაუცურდა ჩვენს ფეხბურთელს, მაგრამ პასი მაინც გამოვიდა. სანტისი არა ვერ შევიდა საჯარიმოში და მე აქეც აიმონია. გადაცემაში პას გადაცემა საჯარიმოში კარგად დატრიალდა სხირტლაძე. ასე შეიძლება დარტყმა აღარ გამოუვიდა. სალია ითხოვდა ის ჟესტიკულაციით, მაგრამ კარგია, კარგია ეს რომ გაამხნევის ხილკლაზე. სამუშია მივიდა ჩაეხუტა, ნახოთ თამაშგარე მე მგონი არ იყო, არ ვიცი ვერ გეტყვით. ხო, ნუ. სანტისი. აი აქ ახარებაშვილი. ჩაწოდება საჯარიმოში, გამოიტანეს მასპინძლებმა. მოისტრაფიშულმა დააბრუნა თამაში ბურთი. საიმონი ხარებაშვილი სანტისი შევიდა, თითქოს დარტყმას აპირებდა, ახლა დაარტყა და აცდა. საკმაოდ სახიფათოდ გაისროლა არგენტინელმა. რამდენიმე მცდელობა ჰქონდა, თითქოს ერთხელ აეჭრა, მეორე თვე რაღაცა არ დაარტყა. ამჯერად კი გაუშვა კარისკენ, მაგრამ ცირეოდენ არაზუსტად. აი ნახეთ მომენტი გარმეულებით. გვატემალელია და არა არგენტინელი ის. სანტისი. ბაგრატიონი ყავს მარცხნივ. მიიღო ბურთი ბაგრატიონმა. კარგიც რომ მოძრაობა გამოუვიდა, პასი საჯარიმოში კიდევ ერთი გადაცემა შეიძლება დარტყმა, კიდევ ერთი პასი. დარტყმა. დარტყმა საჭირო. არა, სამუშიას უნდა დაერტყა. გასაგები არც ის იყო თითქოს უდი ჩარაფიქრი, მაგრამ ბევრი ფეხბურთელია დინამოში ჩასული მეტოქის საჯარიმოში და ერთ-ერთი უკანასკნელი შანსი ამ შეხვედრაში რომ დინამო თუნდაც ერთი ბურთი გაიტანოს და კიდე უფრო მეტი შანსით იყოს და გავიტანეთ. უგრეხელიძემ შეაგდო. ორა საჭირო გოლი გავიტანეთ. სხირტლაძეს გვიჩვენებენ, მაგრამ მე მგონი გოლი უგრეხელიძემ გაიტანა. ამას ჩვენთვის გადაწყვეტილი მნიშვნელობა ბუნებრივი არ აქვს. თავარია გოლი გავიტანეთ და 2-1 ეს ის ანგარიშია, რომლითაც უკვე უფრო მეტი შანსი გვექნება საპასუხო შეხვედრის დროს თბილისში. ნახოთ მომენტი. ხო, უგრეხელიძის გოლია, კი ბატონო. ოჩაღ უგრეხელიძეს ძალიან საჭირო დრო. სანტისის საგოლე გადაცემა გვატემალელი ფეხბურთელის მხრიდან. კალანდაძის პასი იქვე სანტისი. კი, არის რა, ჩვეულებრივად არის ჯერ
კიდევ ერთი ჩაწოდება. აბა, აბა! მომენტი ხვადაგიას ქონდა რა წინვალე შანსი რომ საერთოდ ანგარიში გაგვეთანაბრებინა. ნახეთ. აჰ, გასაგებია ცოტა მაღლა უხტა ბურთი, მაგრამ უნდა შეეგდო ეს გოლი და საერთო ჩოქში ჩავარდებოდა მორნარის ხომაგი და აქვე ეს იყო ბოლო შანსი კი. ხო, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის რომ ამ ბოლო მონაკვეთმა თამაშისა დინამოს ფეხბურთელებს უნდა აჩვენოს რომ მორნარის დაცვა ძალიან მარტივად არის დასაძლევი იმ შემთხვევაში თუ გააზრებულ შეტევას ამოვიწყებთ. კი, გასაგებია რომ ცოტანი იყვნენ, მაგრამ ეს ბოლო ჩაწოდება ხუთ ფეხბურთელში გაძვრა. კი. გუნდი რომელიც ხუთი ფეხბურთელს ასეთ ჩაწოდებას გაატარებს, გაუვალისგან ძალიან შორსაა. რა თქმა უნდა, რა გაუვალი კი არა, ძალიან ბევრი მინუსი აქვს დაცვაში. თავარია ჩვენ ესენი სწორედ გამოვიყენოთ. ეს თამაში სწორედ გააანალიზოს გუნდმა, მწვრთნელმა, ასისტენტებმა, ყველამ და თბილისში უკვე საპასუხო შეხვედრაში ყველანაირი შანსი იქნება, თუნდაც, რა ვიცი, ორი ბურთის სხვაობის დამარცხებით და შემდგომ ეტაპზე გასვლით.